მე მინდა განცხადება გავაკეთო რუსეთის ფედერაციის ბოლო პროვოკაციულ მოქმედებებთან დაკავშირებით. კერძოდ რუსეთის მხრიდან საოკუპაციო ხაზის რამდენიმე ადგილზე წინ გადმოწევის პირობებში შეიქმნა საფრთხე, რომ თუ ეს გაგრძელდა, დამატებით ჩვენ კონტროლს დავკარგავთ 1000-ობით ჰექტარზე ჩვენი მიწის, ისედაც მცირე მიწიანი ქვეყნის. ეს არის საკითხი ჩვენი სუვერენიტეტის, ეს არის საკითხი იმ სოფლების, სადაც ხალხი ცხოვრობს, რომელიც თვითონაც სიცოცხლის წყაროა ეს მიწა, მასთან დაკავშირებული მოსავალი, მათთვის ყოველდღიური უსაფრთხოების და დაცულობის თემა არის ის, რაც ხდება ამ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ. მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, სრულიად გეგმაზომიერ პროვოკაციებთან გვაქვს საქმე და ასევე მინდა ერთმნიშვნელოვნად კიდევ ერთხელ დავადასტურო ჩემი პოზიცია, რომ ნამდვილად არ ვადანაშაულებ თავად ამ პროვოკაციების განხორციელებაში, ან ამ პროვოკაციებთან რამე კავშირს ვერ ვხედავ საქართველოს მთავრობასა და საქართველოს მთავრობის უშუალო მოქმედებებსა და რუსეთის გადაწყვეტილებებს შორის. მე მიმაჩნია, რომ რუსეთი მიყვება თავის გეგმას და ის იმის მიხედვით ახორციელებს ამ გეგმას, როგორცაც ხედავს იმ წამისთვის ვითარებას. მისთვის სულ ერთია თუ კონკრეტულად იმ დღეს, იმ კვირას, იმ წინა თვეებში რა ქმედებას განახორციელებს საქართველოს ხელისუფლება. ისევე როგორც მე მიმაჩნია, რომ სწორია საქართველოს მთავრობის საერთო პოზიცია, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად თხილად და არ წამოვეკოთ რაიმე სახის პროვოკაციებს, ვინაიდან ეს პროვოკაციებს შეიძლება მოყვეს საშიში შედეგი. ეს ყველაფერი ასეა და მე არ მინდა რომ ეს თემა გამოყენებული იქნას ჩვენ შორის რაღაც დაპირისპირების ან რომელვინმეს მხრიდან პოლიტიკური ქულების მოგროვების საგნად. ამავე დროს მე მინდა ასევე კარგად გავარკვიოთ და ვთქვათ, თუ რა შედეგები შეიძლება მივიღოთ ჩვენ ამ ყველაფრის შედეგად. საქმე იმაშია, რომ მე ვფიქრობ, ამ პროვოკაციებით რუსეთი ცდის საქართველოს ახალი მთავრობის სიმტკიცეს, საქართველოს შიდა ერთიანობას, პოლიტიკურ ძალთა შორის ერთიანობას, პოლიტიკურ ძალთა შორის რაიმე სახის თანამშრომლობის შესაძლებლობას, თუნდაც ასეთ ფუნდამენტურ საკითხებზე. რუსეთისთვის პრობლემა იყო საქართველოს ნებისმიერი მთავრობა. რუსეთისთვის პრობლემა იყო გამსახურდია, რუსეთთვის პრობლემა იყო შევარდნაძე, რუსეთთვის პრობლემა იყო ჩემი მთავრობა, რუსეთისთვის პრობლემაა დღევანდელი საქართველოს მთავრობა. იმიტომ რომ მთავრობაში არ არის საქმე, რუსეთთვის პრობლემაა საქართველოს როგორც პარტნიორის, როგორც სახელმწიფოს არსებობა. და მე მგონი ამ აწეულებში ჩვენ ამაში კარგად დავწმუნდით. ახლა საკითხი დგას იმაზე, როგორ მობილიზებულები ვიქნებით ჩვენ და რა იქნება ჩვენი პასუხი იმაზე, რაც არის ობიექტური რეალობა. თუ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვიყოთ ბილები, მაგრამ მე კარგად ვიცი ასევე, რომ ჩვენი მთავრობის პირველ წლებში ჩვენ გამოვიჩინეთ საოცრად მობიერ დამოკიდებელ რუსეთისადმი, ჩვენი რიტორიკა იყო უკიდურესად რბილი, უკიდურესად გახსნილი, უკიდურესად ვინმე შეიძლება თქვას მაამებლობითიც და ჩვენ ამით ვერაფერი ვერ მივიღეთ. ეს არის ჩემი პირადი გამოცდილება და ჩემი მთავრობის გამოცდილება. დღეს ჩვენ უკვე ვართ ახალ რეალობაში. მას შემდეგ რაც რუსეთმა ცადა ეკონომიკური ემბარგო, საიმიგრაციო ემბარგო, ენერგეტიკული ემბარგო და საბოლოო ჯამში ჩვენ ვართ ფართომასშტაბიანი 2008 წლის ფართომასშტაბიანი ომის შემდეგ რეალობაში. ამიტომ ახლა არამხოლოდ არ შეიძლება იგივე არასწორი ნაბიჯების გადათვლა, თუნდაც ეს ჩაითვალოს არასწორი ნაბიჯებად, რამაც მანამდე ვაკეთებთ. არამედ მაინც საჭიროა იმ ყველა გამოცდილების გათვალისწინება, რომელიც არსებობდა მანამდე. და გამოცდილება არის მხოლოდ ერთი. რბილი რიტორიკის პირდაპირ პროპორციულად კაცდება რუსეთის მოქმედებების საქართველოს მიმართ. რუსეთი ახლა ცის ჩვენ ფსიქოლოგიურ განწყობას. მე მაქვს შთაბეჭდილება, რომ ჩვენ უბრუნდებით დაახლოებით იმ პერიოდს 2003 წლამდე, როდესაც მაშინდელი საქართველოს თავდაცვის მინისტრი აცხადებდა ხმამაღლა, რომ რა ვქნათ, აბა რა გატკებით ხوار შევებრძოლებით რუსეთს. რა თქმა უნდა, არავინ არ მოუწოდებს არავის შეიარაღებული ძალებით გამოყენებაზე ყველა ასეთ სიტუაციაში და ეს წარმოუდგენელია და ეს არაფერს ამ შემთხვევაში არ მოგცემს. მაგრამ ფსიქოლოგიური განწყობა იმისა, რომ ჩვენ ვართ უკიდურესად სუსტები, დაგსაქსულები, რომ ჩვენ თვითონ გამოვაცხადეთ, რომ 2008 წლის ომი იყო საქართველოს ბრალი, რომ ჩვენ თვითონ გამოვაცხადეთ, რომ ჩვენ ვამზადებთ ტერორისტებს რუსების წინააღმდეგ. ჩვენ თვითონ ხშირად ვამბობთ განცხადებას, რომ მოდით რუსეთთან პირდაპირ ვილაპარაკოთ, არ გვინდა დასავლეთის ჩარევა, ამ შემთხვევაში ევროპა და ამერიკა არ გვიშველია, ჩვენ თვითონ გავაკეთებთ. ყველაფერი ეს ასუსტებს ჩვენ პოზიციებს და ახალისებს
აგრესორს შემდგომი პროვოკაციებისთვის, შემდგომი უარყოფითი მოქმედებისთვის. ამიტომ ახლა ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ მათი მოქმედების სტილი არ შეიცვლება. 2008 წელს ჩვენ რომ თქვათ ქურთა და თამარაშენის შემოგვეშვა ისინი და არ გაგვეწია წინააღმდეგობა და ისინი გაწმენდნენ ქურთას და თამარაშენს. შემდეგ ისინი აუცილებლად მიადგებოდნენ კოდორს და ჩვენ არ გაუწევით წინააღმდეგობას, ისინი აუცილებლად გაწმენდნენ კოდორს. შემდეგ კოდორის გაწმენდის შემდეგ ისინი აუცილებლად გაწმენდნენ გალს. ისევ არ გაუწევთ წინააღმდეგობას, ისინი გააგრძელებდნენ პროვოკაციებს დანარჩენ საქართველოს მიმართ და ისინი საბოლოო ჯამში აუცილებლად შეერყევდნენ საქართველოს სახელმწიფოებრიობას. ეს იყო პირდაპირ შეტევა საქართველოს იდეაზე, როგორც სახელმწიფოს შექმნის იდეაზე. ამიტომ დღეს ჩემი წინადადება მთავრობის მიმართ არის ის, რომ ჩვენ კი არ უნდა ვექიშპებოდეთ ამ თემებზე ერთმანეთს. ჩვენ არ უნდა დავხუჭოთ თვალი ამ თემაზე. ჩვენ არ უნდა ვიძახოთ, რომ ეს არაფერი არ არის, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს ძალიან სერიოზული და საშიში თემაა და მოდით თავს მოვიტყუოთ მეგობრებო. ჩვენ უნდა პირველ რიგში ძალიან კარგად დაუკვირდეთ ჩვენ რიტორიკას და გამოურიცხოთ ერთმანეთზე გადაბრალება იმისა, რაც ხდება. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ დაუკვირდეთ ჩვენ ტერმინებს. მე გუშინ მთავრობის ხელმძღვანელთან დაწყებული და მთავრობის სხვადასხვა სულ მესმოდა ასეთი ტერმინი საზღვრის გადმოწევა. ეს არ არის საზღვარი, ეს არის საოკუპაციო უკანონო ხაზი და ყველამ ეს ტერმინოლოგია უნდა ავითვისოთ. ჩვენ სიტყვებში უნდა ხმარობდეს შეიძლება სიტყვა ოკუპაცია, იმიტომ რომ იმ პირობებში, როცა სულ უფრო ნაკლებად ისმის საქართველოს მთავრობის გამონათქვამებში ოკუპაცია, ასევე სულ უფრო ნაკლებად ისმის ბოლო კვირეებში და თვეებში ის ჩვენი დასავლელი პარტნიორების რიტორიკაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ისინი ჩვენ გვიყურებენ. ჩვენ აუცილებლად უნდა გადავხედოთ ბევრ ასპექტს ჩვენი საშინაო პოლიტიკის, იმიტომ რომ ჩვენი საშინაო პოლიტიკა სამწუხაროდ იწვევს იმ კრიტიკულ რეაქციას, რომ საქართველო პირდაპირ ექცევა სულ უფრო მეტ საერთაშორისო იზოლაციაში. დაუყოვნებლივ უნდა ამ ასპექტებს გადავხედოთ, დაუყოვნებლივ უნდა დაუბრუნოთ მაშინ ის შორის ის პროფესიონალები ჩვენი უსაფრთხოების სტრუქტურებში, რომელიც დაიჩაგრენ ან გვერდზე გაიწიენ, ან მით უმეტეს მათზე სისხლის სამართლის საქმე აღძრა, იმიტომ რომ ეს ხალხი ესმსახურება საქართველოს და არა რომელიმე საქართველოს მთავრობას და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ერთობლივი დიპლომატიური ქმედებები საქართველოს მთავრობამ და მისმა ხელმძღვანელმა. ინტენსიურად განსაკუთრებით მისმა ხელმძღვანელმა დაიწყოს ოფიციალური ვიზიტების განხორციელება ჩვენ მოკავშირეებთან. იმიტომ რომ ის რომ 9 თვის განმავლობაში არც ერთი ოფიციალური ვიზიტი არ განხორციელებოდა ცალკე აღებულ რომელიმე ევროკავშირის წევრ ქვეყანაში. იმ პირობებში, როცა ყველა წელიწად წინა წლებში ეს იყო ჩვეულებრივი რუტინა ჩვენ მთავრობის. ეს არის სერიოზული პრობლემა ქვეყნის საგარეო უსაფრთხოებისთვის, ეს არის სერიოზული წამახალისებელი სიგნალი რუსეთისთვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრს მე ურჩევ და სიამოვნებით დაუჭერ ხარს, რომ რაც შეიძლება მეტი ვიზიტები განახორციელოს და ისაუბროს ამ თემებზე, რომელიც ეხება საქართველოს უსაფრთხოებას, საქართველოს ძელვადიან მომავალს. ჩვენ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ შეკრებები, უბრალოდ დავიწყოთ შეკრებები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მათ ღია წერილებში, დახურულ კორესპონდენციებში, ისევე როგორც პირდაპირ აიქენ მოუწოდეთ არაერთხელ საჯაროდ, უშიშროების საბჭოს შეკრებები უნდა გავაგრძელოთ. იმიტომ რომ ამ ყველა ამ საკითხზე ჩვენ გვგამოცილი დიდი გამოცდილება დაგროვილი. ჩვენ გვაქვს პრობლემა არაღიარების პოლიტიკაზე. რუსეთი დარბის და ყველგან ცდილობს ახალი აღიარებების მიღებას სხვადასხვა ქვეყნებიდან, გაეროს წევრი ქვეყნებიდან. ერთი აღიარება ჩვენ შევაცვლიეთ, არის შანსი კიდე ერთ-ორ ქვეყანაში შევაცვლიეთ, მაგრამ ასევე არის საფრთხე იმ პირობებში, როცა ჩვენ თვითონ ვაბრალებთ საკუთარ თავს ომს, ჩვენ თვითონ ვიძახით, რომ ჩვენ ამზადებით ტერორისტებს, რომ ამ საბაბით და ამ სოუსით რუსეთმა მიიღოს ახალი აღიარებები. ამის შესაძლებლად ჩვენ გვჭირდება რო ავიციოთ ეს ძელვადიანი ზიანი, ერთად დაჯდომა, ერთმანეთზე ხელის ჩაკიდება, ერთმანეთისთვის გამოცდილების გაზიარება. ასე რომ ჩვენი ამოცანა დღეს არის, რომ არავითარ შემთხვევაში არ ამ თემაზე მაინც არ მქონდეს არანაირი გახლეჩილობა. მე მზად ვარ დავეხმარო, მიუხედავად ფუნდამენტური განსხვავებისა ყველა სხვა საშინაო საკითხებზე, მიუხედავად ჩემი ძალიან მწვავე რეაგირების რიბიისა, თუნდაც ბოლო ხანს განხორციელებულ მიუღებელ ქმედებებზე. ეს არის სისტემა, სადაც არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის საქართველოს მთავრობაში. ყველანი ვართ ქართველები, ყველანი ვართ საქართველოს პატრიოტები და ყველანი შემდეგ ვინანებთ, რომ რაღაც გაკეთება დღეს არ გავაკეთოთ იმის გამო, რომ მეორე მხარე არ მოგწოს ან ერთმანეთის მიმართ რაღაც პრეტენზიები გვაქვს. ეს არის სერიოზული გაფრთხილება, რასაც რუსეთი გვაძლევს, ისევე როგორც სერიოზული პრობლემაა, რომ ისინი რუსეთიც კი აღარ აგვიქვას უკვე ჩვენ სერიოზულ საერთაშორისო პარტნიორად. ის მაგალითად როგორ გვექცევა ანიშენკო ბოლო ხანებში. ეს თავისთავად ის დაცინა, რომელიც ყოველდღე მოდის ამ დაბალი რანგის რუსი მოხელესგან. ეს ხო ნათელი დადასტურება იმისა, რომ უკვე ყველა დონეზე გაჩნდა განცდა, რომ საქართველოს შეიძლება თავზე ხელწამოვარდყა. ამის წარმოდგენაც კი არ შეიძლებოდა წინა წლებში.
მაგრამ მე მინდა რომ ეს შებრუნდეს და მე მინდა რომ ამ მთავრობამ შეაბულოს, ამ მთავრობამ გააკეთოს მეტი, ვიდრე ჩვენ შევძელით გაგვეკეთებია. ეს მთავრობა იყოს უფრო წარმატებული, ვიდრე ჩვენ როდესმე ვიყავით, იმიტომ რომ ეს იქნება საქართველოს წარმატება და ეს იქნება საქართველოს გადარჩენა, ეს იქნება საქართველოს გაძლიერება. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩემი ამ შემთხვევაში ხელს უწყდი საქართველოს მთავრობას და ვთავაზობ მათ ერთობლივ მუშაობას ყველა ამ სტრატეგიულ უსაფრთხოების საკითხებზე.